სახელმწიფოში რომ არასამართლიანობა არსებობს, ეს არისტოტელესათვის ფაქტი არის. ადამიანები ერთმანეთის მიმართ არასამართლიანად იქცევიან არამხოლოდ იმიტომ, რომ სურთ ბედნიერნი იყვნენ და თავიანთი სურვილები დაეკმაყოფილონ, არამედ იმიტომაც, რომ არ არიან სათანადოდ აღზრდილნი. მათ არიციან სათნოებებს, რამდენი სიკეთის მოტანა შეუძლია მათთვის. სამი სახის ბოროტებას, რომელიც წარმოდგენილი იყო აი ამ სათნოებების უკიდურესობების სახით, არისტოტელეს მიხედვით სამი რამ განკურნავს მხოლოდ. პირველი, ეს არის მცირეოდენი საკუთრების ქონის სურვილი, ანუ როდესაც არ ვესწრაფვით, რომ მოვიხვეჭოთ რაც შეიძლება მეტი სიმდიდრე, როდესაც ვიქნებით მაქსიმალურად თავშეკავებულნი, და მესამე, როდესაც ვიქნებით ფილოსოფოსები, ანუ როდესაც გვაქვს ადამიანებს სწრაფვა ფილოსოფიისაკენ. ამ სამი სათნოების არსებობას ადამიანში არისტოტელეს მიხედვით განაპირობებს აღზრდა. ანუ ეს სამი სათნოება აღზრდის შედეგად ეძლევა ადამიანს. როგორ უნდა აღიზარდოს მაშასადამე სახელმწიფოს მოქალაქე? სანამ ამ საკითხს გავარკვევდეთ, საჭიროა გავაანალიზოთ თუ ვინ არის საერთოდ მოქალაქე არისტოტელეს მიხედვით. მოქალაქეა ის, ვისაც აქვს უფლება მონაწილეობა მიიღოს სასამართლოს და ხელისუფლების მართვაში. რადგანაც სახელმწიფოში მარადიული და უცვლელი არაფერია, რადგანაც მოქალაქის ესა თუ ის თანამდებობა და სტატუსი დროებითია, ამიტომ ყველას უნდა ჰქონდეს უფლება ხელისუფლების საქმეებში მონაწილეობა მიიღოს. საინტერესოა, კარგი ადამიანის და საქმიანი მოქალაქის სათნოებები ემთხვევა თუ არა არისტოტელეს სათნოებების სისტემაში ერთმანეთს. ჩვენ საკმაოდ ვრცლად ჩამოვაყალიბეთ ადამიანისათვის აუცილებელი სათნოებების ბუნება. ახლა კი უნდა გავარკვიოთ მოქალაქისათვის დამახასიათებელი, ანუ მოქალაქისათვის აუცილებელი სათნოებანი და ვნახოთ, რაში არის კეთილი ადამიანები და საქმიანი მოქალაქეები ერთმანეთის მსგავსნი. მოქალაქეები არისტოტელეს მიხედვით თავიანთი ბუნებით ერთნაირები არ არიან, მაგრამ მათ ერთი საერთო ამოცანა ამოძრავებთ. ეს ამოცანა მდგომარეობს იმაში, რომ შეინარჩუნონ და გაუფრთხილდნენ იმ გაერთიანებას, რომელიც მათივე შექმნილი არის და რომელსაც სახელმწიფო ეწოდება. არისტოტელეს მიხედვით, რამდენი სახელმწიფო წყობაც არსებობს, იმდენივია შესაბამისი სახელმწიფოს მოქალაქის სათნოებანი. სახელმწიფოში მთავარი არის მართველის სათნოება, ხელისუფალის სათნოება. ის აუცილებლად გონიერი და კეთილი უნდა იყოს. სახელმწიფოს მართველი მართველობს ისეთ ადამიანებზე, რომლებიც მისი მსგავსია, და ისეთებზეც, რომლებიც მისგან განსხვავებული არის. ამიტომ სახელმწიფოს მართველმა თავის ქვეშევრდომებზე მართველობა უნდა ისწავლოს იმით, რომ ჯერ თავად უნდა იყოს, ან თავად უნდა გახდეს ვინმეს ქვეშევრდომი, ანუ ჯერ ქვეშევრდომობა უნდა ისწავლოს. მხოლოდ ამის შემდეგ არის შესაძლებელი მართველის საუკეთესო სათნოების არსებობა, რადგან მას ერთ დროს, როგორც ქვეშევრდომობაში მყოფს, როგორც ქვეშევრდომს, კარგად ეცოდინება თუ რა აწუხეთ ადამიანებს იმ დროს, როდესაც ისინი ვინმეს მორჩილებაში იმყოფებიან. სამართლიანობის სათნოება ერთნაირად უნდა ახასიათებდეს არისტოტელეს მიხედვით კეთილ ადამიანსაც და გაერთიანების მოქალაქესაც. ერთადერთი სათნოება, წერს არისტოტელე, რომელიც მართველს გამოარჩევს სხვა დანარჩენისაგან, ანუ სხვა ადამიანებისაგან, არის გონიერების სათნოება. დანარჩენი სათნოებანი კი ისეთი სახისაა,
რომ ისინი სახელმწიფოს ყველა წევრს ზოგადად უნდა ახასიათებდეს, ანუ უნდა ახასიათებდეს როგორც მართველს, ასევე ქვეშევრდომებსაც. Martuelis, შემთხვევაში, როგორც თქვით, მოცემული გვაქვს უპირატესად გონიერების სათნოება და ეს არის იმ და ეს სათნოება იმიტომ არის გამორჩეული და განსაკუთრებული, რომ სწორედ მართველმა უნდა იცოდეს რა დროს რომელი სათნოება გადაარჩეს თავის სახელმწიფოს განადგურებისაგან. Სახელმწიფო თუ სათნოებებით არ იქნება მართული, ის უბრალო კავშირ დაემსგავსება, სადაც ქაოსი და შფოთი იქნება მუდამ. Შეიძლება ვინმე იკითხოს, მაშინ რა როლს ასრულებს სახელმწიფოში კანონები, თუ ისინი სახელმწიფოს მართვაში ვერ დაეხმარებიან სახელმწიფო მართველს, თუ ისინი ვერ დაეხმარება საზოგადოებას, რომ საფრთხისაგან იხსნას თავი, შფოთისაგან იხსნას თავი. Სახელმწიფო არისტოტელეს მიხედვით იმისთვის კი არ იქმნება, რომ იცხოვრო, არამედ იმისთვის, რომ ბედნიერად იცხოვრო. ბედნიერად ცხოვრებაში კი არისტოტელე გვეუბნება, რომ ვერანაირად ვერ გვეხმარება კანონმდებლობა, რადგან კანონმდებლობა არის უბრალო კანონი, არის უბრალო მოლაპარაკება პირადი უფლებების უბრალო გარანტია. Მას არ შეუძლია ადამიანი კეთილი და სათნო გახადოს. Კეთილი და სათნო ადამიანი ხდება მხოლოდ და მხოლოდ სათნოებების წვდომით, სათნოებების ქმედებაში გამოვლენით. Თუ ყველა მეცნიერების და ხელოვნების მიზანი სათნოება, მაშინ ისეთი მეცნიერების, რომელიც ყველა დანარჩენს აღემატება, ისეთი მეცნიერების მიზანი, რომელიც იმავდროულად საბოლოო მიზანიც არის უმაღლესი სათნოების მიღწევა და ამ მეცნიერებას არისტოტელესთან პოლიტიკა ჰქვია. საბოლოო მიზანს კი მასთან სამართლიანობის სათნოების განხორციელება წარმოადგენს. ჩვენ ვთქვით, რომ ადამიანის სული არისტოტელესთან შედგება ორი ნაწილისაგან. ეს არის გონიერი და გრძნობადი ნაწილი. Გონიერი ნაწილია ის, რომელიც თავად სათნოებების მფლობელი არის. Მეორე ნაწილი სულისა კი, ანუ გრძნობადი ნაწილი, სულის გონიერ ნაწილს ექვემდებარება. Როცა სულის ნაწილებზე საუბრობდით, ჩვენ თქვით, რომ ორივე ნაწილი არის სათნოებების მატარებელი, ხო? მაგალითად, გრძნობადი ნაწილი, ანუ სხეულებრივი ნაწილი იყო ჯანმრთელობისა და სილამაზის სათნოების მატარებელი. მაგრამ დასკვნისთვის უნდა დავსვათ კითხვა, ფუძოთ პასუხი გავცეთ კითხვაზე: სათნოებათა საბოლოო მიზანი მაინც სულის რომელ ნაწილში უნდა ვეძიოთ, სად მდებარეობს სათნოებათა საბოლოო მიზანი? პასუხი რასაკვირველია, ცალსახა არის, რომ ეს არის სულის გონიერ ნაწილში, რომელიც, როგორც თავად არისტოტელე ამბობს, თავად სათნოება არის, რადგან მას შესწევს უნარი სათნოებათა გადანაწილებისა, სათნოებათა არჩევანისა და ადამიანის გადაწყვეტილებების მიღების უნარისა. ამრიგად, მართველი, რომელიც დიდ სახელმწიფოს განაგებს და რომელიც მხოლოდ სულის გონიერი ნაწილის მორჩილებაში იმყოფება, უმაღლესი სათნოების და რომელსაც უმაღლესი სათნოების სამართლიანობის მიღწევა დაუსახავს მიზნად, არისტოტელესათვის გახლავთ საუკეთესო ადამიანის იდენტური, საუკეთესო ადამიანის მსგავსი. Სწორედ ამაში შეიძლება იქნას დანახული თავისუფლება ადამიანისა, რომ რაც იმაში გამოიხატება, რომ გააკეთო არჩევანი სულის გონიერ და გრძნობად ნაწილებს შორის, გააკეთო არჩევანი, რომ მართო სახელმწიფო სათნოებების შესაბამისად და კანონმდებლობის ისეთი სისტემა შეიმუშავო, რომელიც მოცემული დროისათვის და მოცემული სახელმწიფოს მართველ ფორმისათვის, სახელმწიფოს მართველობის ფორმისათვის იქნება იდეალური.
Mașase, ჩვენ დავამთავრეთ Aristoteles politicisa da etikis საფუძველზე. Განხილული საფუძველზე განსახილველი საკითხები, ანუ სათნოებების არსი და მისი ბუნება. Მადლობთ ყურადღებისათვის.